Tbilisi. Sakartvelo Didi Sakhalko Zeymis Tadarik Zicers. Kidevert Khal Sheigribnen Respublikuri Savibileo Komitetis Tsevrebi, rom Guldasmit Ganikhildon da Daazuston, Genuri Kartveli Poetisa da Muazromnis, Shota Rustavelis Dabadebis, 800 წლის თავის იუბილესთან დაკავშირებული საკითხები. კომიტეტის სხდომაში მონაწილეობენ ხელმძღვანელი პარტიული და საბჭოთა მუშაკები. ლიტერატურის, ხელოვნების, კულტურის მოღვაწენი. გამოჩენილი მეცნიერები, რომლებმაც დიდი ღვაწლი დასდეს რუსთაველის უკვდავი მემკვიდრეობის შესწავლას. იმას, რომ ვეფხისტყაოსანი ხალხებისათვის მართლაც ხელი ხელსა გოგმანები მარგალიტი გამხდარიყო. დღეს ყოველ ადამიანს ერთნაირი მგზნებარებით უყვარს ვეფხისტყაოსანი. ყოველ მათგანს ერთნაირი ძალით აღამთებს კეთილშობილური მიზანი, სრულყოფილად, ლამაზად აღინიშნოს საყოველთაო სახალხო ზეიმი. უკვდავი ქართველი პოეტისა და მოაზროვნის შოთა რუსთაველის დაბადების 800 წლის